შევიდა კვლავ კაპერნაუმში რამდენიმე დღის შემდეგ და გაიგეს რომ სახლშია და მაშინვე შეიკრებდნენ ბევრნი ისე რომ აღარ იყო ტევა კარის წინაც კი და ეუბნებოდა მათ სიტყვას თავისი თავნაბლური ბუნების გამო ქალაქში შესული მაცხოვარი ცდილობდა რომ სხვებისთვის შეუმჩნეველი ყოფილიყო მაგრამ მალევე გახდა ყველასთვის ცნობილი რომ იგი ქალაქში იყო ამიტომაც იმ სახლთან სადაც ესო გაჩერდა იმდენი ხალხი შეიკრიბა რომ კართან როცა ის სახარების მოძღვრებას გადაგებდა აღარც კი იყო ადგილი სმენელთა შორის იყვნენ ფარისევლები და ჯულის მეცნიერნი რომლებიც სულისთვის სასიკეთოდ კი არ იყვნენ მოსული არამედ ახალი მასწავლებლის თვალის სადევნებლად ფიქრობდნენ რომ მას არც ერთი სკოლა არ ჰქონდა გავლილი და შესაბამისად არც სწავლების უფლება ჰქონდა მადგულებში მაშინვე ჩაისახა შური მაცხოვრის მიმართ და იმძლავრა სურვილმა რომ ღვთის ჯულის საწინააღმდეგო რამე პოვათ მის მოძღვრებაში უფალი არ ეწინააღმდეგებოდა მათ იმ სახლში მისულიყვნენ სადაც თავად იყო გაჩერებული ცდილობდა გულის ხმა ეხოთ სწორად ჩასწვდომოდნენ საღვთო წერილს და მოვიდნენ მასთან და მიიყვანეს დავრდომილი რომელიც მოჰყავდა ოთხს და რადგან ვერ შეძლეს მიახლება მასთან ხალხის გამო მოხადეს სახურავის სახლს სადაც იყო იგი გათხარეს და ჩაუშვეს საწოლი რომელზეც იწვა დავრდომილი და იხილა იესო მათ ირწმენა და უთხრა დავრდომილს შვილო მოგეტევა შენ შენი ცოდვები დავრდომილის განკურნება მოყვასის შეწევნის ნათელი მაგალითია როგორ იზრუნეს უმწეოს ნეულზე და ცხედრით მიიყვანეს უფალთან და რა კი ხალხის სიმრავლის გამო სახლში შესვლის შესაძლებლობა არ ჰქონდათ უკან კი არ დაიხიეს კი არ დანებდნენ არამედ სახლის ბანზე ავიდნენ დავრდომილიც იქ აიყვანეს და ზემოდან ჩაუშვეს მაცხოვართან მოყვასი სამხელა შეწევნის მაგალითი შემთხვევით არაა წმინდა წერილში მოყვანილი შედარება მოახდინოთ თანამედროვეობასთან დღეს თითქმის ყველა ჩვენგანი მხოლოდ საკუთარი თავით არის დაკავებული და მხოლოდ მასზე ზრუნავს როგორ არ შეეფერება ასეთი ყოფა ღვთის ხატად და მსგავსად შექმნილ ადამიანს როგორ დაგვივიწყებია რომ ჩვენ ყველა ერთი ზეციური მამიშვილები ვართ და დიდი ოჯახის წევრები ვართ ხოლო სიხარული და ბედნიერება ქონების ფლობა კი არა მოყვასის თანადგომა ჩვენი და მათი სულის ერთობა და სიყვარული მატერიალურ სიკეთეზე დამყარებული ბედნიერება არ ყოფილა და ვერასდროს იქნება სრული და მტკიცე რას არ მოიფიქრებს ადამიანი რომელსაც მოყვასის შეწევნის ცხოველი სურვილი ამოძრავებს როგორი კეთილგონიერია ამ დროს იგი ყოველი რომელი ითხოვდეს მიიღოს და რომელი ეძიებდეს პოვოს და რომელი ირეკდეს განეხოს მართლაც დავრდომილმა და მისმა მოყვასმა საკუთარი რწმენის შესაბამისად მიიღო ღვთაებრივი განკურნება ხოლო იყო იქ ზოგი მწიგნობართაგანი იჯდა და ფიქრობდა თავის გულში რა დამბობს ეს ასე გმობს ვის შეუძლია ცოდვების მიტევება თუ არა მხოლოდ ღმერთს თითქოს ყველას გულით უნდა უხაროდეს დავრდომილის განკურნების ამბავი მაგრამ მწიგნობართა მზაკრული გონება ასკვნის გმობსო წმინდა თეოფანე დაყუდებულის განმარტებით მაშინ როცა დავრდომილის განკურნების სასწაული აღსრულდა ჩვენთვის მანუგეშებელი ჭეშმარიტების დასტურად რომ ხელმწიფება აქვს ძესა კაცისასა ქვეყანასაზე და მისატევებელად ცოდვათა ხალხმა ღმერთი განადიდა ხოლო ფარისეულთა შესახებ არაფერია ნათქვამი ალბათ იმიტომ რომ მათ აქაც მზაკრული კითხვები შეთხზეს გამუდმებულად მზაკრული ეჭვების მჭედელ გონებას სასწაულების არასწამს ანდა ხელშესახებ სასწაულს მოითხოვს მაგრამ როცა მიეცემა ამგვარი სასწაული და ვალდებულს გახდის მისი მორჩილი იყოს მაშინაც კი არ ცხვენია იმისა რომ დამახინჯებულად განმარტოს და დააკნინოს საღმრთო ქმედება ამგვარ ადამიანს წინ რომ დაუდო მრავალი გამოცდილებითი და გონისმიერი დასაბუთება ყველა მათგან სეჭვის ქვეშ დააყენებს თუ საგულდაგულოდ განიხილა ორწმუნო კაცის შეხედულებებს დაინახავ რომ მათში მხოლოდ მზაკვრობა თუმც კი მის ენაზე ეს გონივრულად ითვლება ასე რომ ურწმუნო ადამიანის შემთხვევაში გონიერება და მზაკვრობა ერთი და იგივე რამ არის მოციქული რწმენის შესახებ ამბობს ჩვენ ქრისტეს გონება გვაქვსო მას რწმენის გარეშე ვისი გონებაა პასუხი ერთია მზაკვრისა და მყისვე გულის ხმაყო იესომ თავისი სულით რომ ასე ფიქრობდნენ თავის გულში და უთხრა მათ
рад пикробт магаст кенс гулши. Рау проадуилия. Тхма даурдомилиствис, могетева шени цадуеби. Тут тхма, адеки, айгэ шени сацоли да ияре. Гаязрет, рогор икнебо да ам хоулис мхилвелобис ганцхадеба маттвис, визедац мацховари мианишнебда. Рогори шешпотебули да дамциребули икнебоднен исини, роца гулши, сагулдагулу дамалули мати пикреби гацхадда квелас цинеши. Упрометиц, гамучнда арамарто дафарули зрахвеби. Арамед мати дамамциребули мдгомареобац, ром исини икнен сул мокле да ара гулцрпелни. Мацховари амбобс, рау проадуили гечвенебат ткен, схеулис ганкурнеба ту, сулис гатависуплеба цодотаган. Радкма унда схеулис ганкурнеба, маграм Радган сулис гатависуплебис данахва шеуцлебелия, холо схеулис ганкурнеба адвилад дасанахия. Амитом упали сва гвардасабутебас ахтен сакутари хтаевриви хелмципебис дасанткицеблат. Ацхадебс мат дафарул гулис рахвебс. Холо рата ицодет ром хелмципеб агс дзес кацисас квеканазе цодвебис митебебиса. Утхра даурдомилс. Шен геубнеби адеки. Айгэ шени сацоли да цади шен сахлши. Даадга. Да машинве айго сацоли. Да гамовида колас цинаше, исе ром гаогнда кола. Да адидебнен гмерц, да амбобнен. Амгвари рам арасодес гуинахавс. Цминда мама Иоанне Укропирис ганмартебит, мацховарма артква ром дзе кацисас сжирдебода схвискан шецевна. Арамед тква хелмципеба акс. Эс ман тква ара патимоқвареобис гамо, арамед требис дасарцмунеблад ром иги ар гмобда гмерц, роца тавс мама гмертис цора дацхадебда. Роца Иесо эсе убребода даурдомилс, машин ман гарковит армоихсения тависи уклеба, радган артква ме шегиндоб шен цодобс, арамед тква могетеос шен шен цодоби. Маграм роца дадга джерим требис дарцмунебиса, ман цхадад гамотква сакутари уклеба хелципеба акс. Упали олган стиловда цармоедгина утхуари мткицебулеба, да асе иго ам шемтхвевашиц. Даурдомилиствис цодота патиебис дасамткицеблат джанис симртелес убрунебс мис хеулс. Амис моцмобат ки итхобс даурдомилма тава дайгос сакутари квешагеби, рата мис мир мохденили сасаули винмем сицруе дар миечниос. Квелас гасаоцрад мисма ситхва мацоцхлебели зала шейтана мзимеснеулши, ромолсац амдромде арафери шеецлобда даурдомилма машинве шеасрула мацховрис брзанеба. Адга машинве айго сацоли да гамовида квелас цинеши. Рогорц цминда мамеби ганмартавен, митевебис ситхва имденад сасихарулу иго даурдомилиствис, рамденадат сулис сиджансагея упиратеси схеулис жамртелобазе. Ахла укве квелас шеецло даенаха. Мохтари сасаули реалоба иго. Авадмқопис моцмеби упалма сакуирвели гамоджамртелебис моцмеба дакция. Ман титко сасе мимарта ганкурнебулс. Ме миндода имати ганкурнебац, висац тави жамртелад миачния. Синамдулеши ки сулита авад. Маграм ракига эс ар сурт, амитом цади шен салхши да гамоасоре исини, винц ик клавс. Ай рогор гвачвенебс упали, ром иги арис шемокмеди сулиса да схеулиса. Авадмқопс курнавс схеулиса да сулис дамблисган да хилулис мешоебит ухилос гвихснис. Цминда церилс дгэс сакме акс ара мцигнобребтан да иудевелебтан, арамед чвентан. Каргад гавиазрот мацховрис овлис мхилвели мокмедеба чвензе. Хшират хом чвенс гулебшит чемодис усамартло да внебияни гансча шури уканоно гулис ткма сидзулвили сиамаве. Чвенс хшират узрунвелат гурцнобт тавс мцигнобартам сгавсат, ром чвени мзакроли пикреби ар арис гацхатепули. Андрос тавс витхву, радган овел чвенс дафарул пикребтан эртад имқопеба овлис мхилвели гмерти. Дадгеба дро, роца иги ечвенеба упалс, роца гаанатебс сибнелеши дамавулс да гамоаченс гулис рахвебс да машин екнеба овелс кеба гмертисган. Христианеби сакутари цховребис цесит ганадидебен гмерц да эс цховреба имис дамадастурებელი унда иqos, ром ара мхолод сахелцодებით არიან христианები, арамед сакмит. Машин гмертис вер шемцნობელნიც христианთა თავშეკავების, კეთილ გრძალულების, მტერთა შენდობის, სიტყვის ერთგულების, მოწყალებისა და სიმშვიდის შემხედვარენი თაყვანს ცემენ ზეციურ მამას, რომელსაც ჩვენის დიდება აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. Аминь.